ზოგი გმირებად მოგვიხსენიებს. ბევრი ტაში და დაფასება მივიღეთ ამ წელს. დგავართ ფრონტის წინახაზზე პანდემიასთან ბრძოლაში, ჩვენს თანამშრომლებთან ერთად, რომლებიც დიდ მოტივაციას გვაძლევენ და რწმენას უკეთესი მომავლის. რას მოხვავს ახალი წელი? საჩუქრებს? თოვლის ბაბუას? 31 დეკემბერს? ალბათ ყველაფერს ერთად. თუმცა გადავწყვიტეთ ეს ახალი წელი ერთმანეთზე ზრუნვით, ემოციების გაზიარებით და გვერდში დგომით მოგვეყვანა. და როგორც ევექსელი ევექსელს, საქართველოს ყველაზე მიუდგომელ წერტილებშიც კი მივსულიყავით და გვეთქვა მთავარი: ერთად დგომით ყველაზე დიდი გამოწვევების დაძლევა შეგვიძლია. ასეთი გეგმა შევიმუშავეთ. ევექსის სათაო ოფისის თანამშრომლებისგან შევქმნით გუნდები და ვთქვით, რომ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ჩვენს 33 კლინიკაში მივიდოდით და ყველაზე მოულოდნელ საჩუქარს გაუკეთებდით ჩვენი კლინიკების თანამშრომლებს. უამრავი ბრწყინვალე იდეა გაჩნდა და რაც მთავარია, ყველა სამუშაოლი წერტილი ემოციის გაზიარება იყო. ზოგმა კლინიკის თანამშრომლებს საახალწლო წვეულება მოუწყო, ზოგსაც პაციენტების მადლიერების გულთბილი წერილები გადავეცით. ზოგმა საკუთარი ხელი დაურგო მორთული ნაძვის ხე კლინიკის ეზოში. ზოგ ადგილას კი მთელი საშობაო სოფელი გავაშენეთ. შედეგად მივიღეთ ბევრი ღიმილი და ბევრი ემოცია. ჩვენი გმირებისთვის დადგა დრო, რომ ვიზეიმოთ განსაკუთრებული დღესასწაულის მოახლოება და ვიფიქროთ იმედით სავსე მომავალზე.